თბილისის მერიასა და World Council on City Data-ს შორის თბილისისთვის Smart City-ს სტატუსის მინიჭების თაობაზე ხელშეკრულება გაფორმდა. Smart City-ს კონცეფცია თბილისის მოსახლეობისთვის უფრო ხელსაყრელი გარემოს შექმნას ითვალისწინებს. ხელშეკრულების მიხედვით მომავალ წელს თბილისი ხარისხის სერტიფიკატს მიიღებს, რომლის მოსახლეობის საცხოვრებელ პირობებს 12 კრიტერიუმის მიხედვით შეფასებას მოიცავს. ხელშეკრულებას ხელი ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების მეცხრე საერთაშორისო ფორუმის ფარგლებში მოეწერა. Smart City ეს არის ისეთი ტექნოლოგიების დანერგვა ქალაქის სხვადასხვა სექტორებში, რომელიც გულისხმობს ადამიანისთვის ბევრად უფრო მეტად ხელსაყრელი გარემოს შექმნას. Smart City-ს მიმართულებით ჩვენ გარკვეული ინიციატივები და პროექტები განხორციელებული გვაქვს, თუმცა უფრო სისტემური და ორგანიზებული რომ იყოს ეს მიმართულება, ამისთვის ვაკეთებთ მწვანე ქალაქის სამოქმედო გეგმას, რომლის მიზანიც სწორედ გონიერი ქალაქის თემის მიღწევაა. ეს მოიცავს როგორც ტრანსპორტის ნაწილში უფრო მეტი ეკოლოგიურობის მიღწევას და გარემოსთვის უფრო ნაკლებად დამბინძურებელი სატრანსპორტო სისტემების შექმნას, ასევე მოიცავს შენობების ენერგოეფექტურობას, სადაც ემისიები, ასევე დანახარჯები და პირობები მოქალაქეებისთვის უნდა იყოს უფრო მეტი და ასევე გულისხმობს უფრო მეტი მწვანე და სარეკრეაციო სივრცების შექმნას.